მოგესალმებით, მე ვარ გიორგი და დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ასეთ პატარა Google ასისტენტზე, რომელსაც აქვს საინტერესო ფუნქციები და შესაძლებლობები, თუ რა მოწყობილობა ამას დღეს აუცილებლად ვიდეოში გაიგებთ. Სანამ დავიწყებდეთ ამ მოდელზე საუბარს, აუცილებლად უნდა გთხოვოთ, რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი არხი და მონიშნოთ ზარისხილი კი, რომ შემდეგი ვიდეოები არ გამოტოვოთ. ახლა კი დავიწყოთ ასეთ პატარა მოწყობილობაზე საუბარი, რომელიც არის Google ასისტენტი, ანუ რას ნიშნავს ეს? Ჩვენ შეგვიძლია ამ პატარა აი ასეთ პატარა დინამიკს, რომელსაც დინამიკის ვიზუალი აქვს და რა თქმა უნდა მუსიკის გაშვება შეუძლია, დაუსვათ ნებისმიერი შეკითხვა. მაგალითად, როგორი ამინდია დღეს თბილისში? ასევე უბრძანოთ, რომელ საათზე გვინდა რომ აღუზარა დავაყენოთ და ის რა თქმა უნდა დააყენოს მაღუზარას და იმ მითითებულ დროზე გაგვაღვიძებს. ნებისმიერი კითხვის დასმის შესაძლებლობა აქვს, მოიძიებს მარტივად Google-ის საძიებო სისტემაში და ძალიან მოკლე დროში გვიპასუხებს ჩვენს კითხვაზე. მოდით ახლა ვნახოთ კომპლექტაციაში რა მოყვება. თვითონ პატარა ესეთი დინამიკი, რომელიც პატარა ადგილს იკავებს და ძალიან კომფორტულია პირველ რიგში, და USB სადენი, რომელიც არის პირდაპირ თავის ჩარჯერით, ანუ ადაპტერით, რომელსაც დაჭირდება. რა თქმა უნდა, გადამყვანი იქიდან გამომდინარე, რომ Google არის ამერიკული ბრენდი და ასეთი სწორთავიანი შესაძლებელი აქვს, ჩვენ დაგვჭირდება აი ესეთი პატარა გადამყვანი, რომელსაც Luca მოგვაწოდებს. აი ასეთი. შევაერთებთ ახლა, რადგანაც მუდმივად უნდა იყოს შეერთებული დენის წყაროზე და გამოვიყენებთ მას. ნახოთ, დაუსვათ რამდენიმე კითხვა, როგორ პასუხს გამოცემს და რამდენად სწრაფად მოახერხებს ამ ყველაფერს. შევაერთოთ. რა თქმა უნდა, მობილურთან, smartphone-თან უნდა იყოს კავშირში. პირველ რიგში დაგჭირდება Google Home აპლიკაცია, რომლის მეშვეობითაც დავაკავშირებთ ჩვენს მოწყობილობას, რადგანაც ეს არის პირველადი დაკავშირება. ეს მოწყობილობა უნდა დაუკავშირდეს Wi-Fi-ს, რადგანაც დაჯდეს ქსელზე და შემდეგ ამ მოწყობილობით, ანუ ამ დინამიკის მეშვეობით, უფრო სწორედ Google ასისტენტის მეშვეობით შეგვიძლია მართოთ ჩვენს სახლში განლაგებული ნებისმიერი ნივთი. ეს იქნება კონდიციონერი, ეს იქნება ტელევიზორი. ჩვენ მაგალითად შეგვიძლია დაუსვათ კითხვა, უფრო სწორედ მივცეთ ბრძანება ჩვენ Google ასისტენტს, რომ ჩვენს Android ტელევიზორზე ჩართოს ნებისმიერი ფილმი. ეს იქნება YouTube-დან, მაგალითად რომელიმე საიტზე შევიდეს და ასე შემდეგ. ანუ ამ მოწყობილობით შეგვიძლია მართოთ ნებისმიერი ტექნიკა, რომელსაც აქვს Wi-Fi-ის შესაძლებლობა. კომპლექტაციაში პრინციპში სხვა არაფერი არ მოყვება და შეგვიძლია გადავდოთ ეს ხუთი მიდრო არ დაგჭირდება და დავსვათ რამდენიმე შეკითხვა, მაგალითად როგორი ამინდია დღეს თბილისში. Hey Google, how's the weather today? In Tbilisi today, it'll be partly cloudy with a forecast high of 59 and a low of 36. Currently, it's 52 degrees and mostly sunny. Hey Google, play some rock music. Got it. Here's the Spotify playlist called Rock Classics. Stop. Hey Google, play some pop music. Sure. Here's the Spotify playlist called Top Pop. Hey Google, stop. მეგობრები, როგორც ნახეთ, ძალიან ესე მარტივად დავსვით კითხვა, შესაბამისი მოქმედება შეასრულა და რა შეეხება ხმას, იქიდან გამომდინარე, რომ Bluetooth-ის დინამიკა და შეგვიძლია გამოვიყენოთ. მივცეთ ბრძანება, რომ ჩართოს მუსიკა. 15 კვადრატისთვის მშვენიერი ხმა აქვს, საკმაოდ გამოკვეთილი კარგი ბასი, ისე რომ როგორც დინამიკი, ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ. და რა თქმა უნდა, ასისტენტზე ხო საუბარი უკვე აქ ზედმეტი, იმიტომ რომ მშვენივრად ართმევს თავის მოვალეობას. აუცილებლად ვისაუბროთ ღილაკების განლაგებაზე. პრინციპში სულ ერთი ღილაკი აქვს უკანა მხარეს, საიდანაც ხდება ხმის ჩართვა ან გამორთვის ფუნქცია, ანუ როდესაც გადმოუწევთ ღილაკს. გამოერთო ხმოვანი შეტყობინების, ანუ მიკროფონის შესაძლებლობა, ანუ ჩვენ რაც არ უნდა დაუსვათ შეკითხვა ამ დროს სამწუხაროდ არ ესმის ჩვენს ასისტენტს, ხოლო გადმორთვის შემთხვევაში ის ავტომატურად შეერთება და გააგრძელებს მოკლედ ფუნქციონირებას. ასევე გვაქვს ორი სენსორი მარჯვნივ და მარცხნივ, ერთი არის ხმის დაწევის ფუნქცია, ხოლო მეორე ხმის აწევის ფუნქცია. აი მაგალითისთვის ზუსტად აი ამ ადგილას უნდა დავაჯიროთ. ეხლა ხმას დაუწიეთ, ხოლო აქეთ ამ ხრიდან ხმა ეწევა.
აი ეს არის მხოლოდ მხოლოდ მისი სამართავი ღილაკები და სენსორები, დანარჩენი ყველაფერი ხდება ხმოვანი ბრძანებით. დარწმუნებულია ძალიან ბევრმა არ იცოდით ასეთი მოწყობილობის შესახებ და ბევრს მოგეწონებათ და ალბათ ბევრის თანამგზავრიც გახდება, იმიტომ რომ რეალურად საინტერესო მოდელი არის, შესაძლებლობები ბევრი აქვს და ვინც ინგლისური კარგად იცის, ხო აქვე მინდა აღვნიშნო რომ სამწუხაროდ სხვა ენების შესაძლებლობა არ გვაქვს, მხოლოდ მხოლოდ ინგლისური ენით შეუძლია ბრძანების მიღება. რა შეეხება რუსულს და სხვა ენებს, განახლების შემდეგ დაემატება სავარაუდოდ გერმანული, ფრანგული და ასე შემდეგ, თუმცა რუსული, რაც საქართველოში ალბათ მაინც უფრო მეტად გავრცელებულია ინგლისურთან ერთად, სამწუხაროდ არ აქვს შესაძლებლობა და მხოლოდ ინგლისური ბრძანების მიღება შეუძლია. საერთო შეფასებით, ნამდვილად საინტერესო პატარა კარგი მოწყობილობა, მიუხედავად იმისა, რომ ღირებულება არ აქვს ძალიან მაღალი, ნამდვილად ისეთ მრავალფეროვნებას გვთავაზობს, ვისაც გვაქვს სახლში ბევრი მოწყობილობა, რასაც Wi-Fi შესაძლებლობა აქვს, შეგვიძლია პირდაპირ ხმოვანი ასისტენტი თუ მართოთ ბევრი კითხვა დაუსვათ და მივიღოთ შესაბამის პასუხები და საერთო ჯამში გავერთოთ, იმიტომ რომ რეალურად მართლა გასართობი და საინტერესო მოწყობილობას თუ გვაქვს საქმე. რას ფიქრობთ კონკრეტულ მოდელთან დაკავშირებით? აუცილებლად თქვენი აზრი კომენტარის სახით დააფიქსირეთ. მადლობა რომ ალაიქეთ ჩვენს ვიდეოებს, მადლობა რომ გვიყურებთ. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეოზე, რომელიც ძალიან მალე იქნება. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.